საქართველოს რეგიონებში საავტომობილო გზებზე არსებულ ვითარებაზე სასაუბროთ პირდაპირ ეთერში გიორგი სეთურიძე საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარე გვერდება საღამოშიდობის. ბატონო გიორგი, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონო გიორგი, როგორც რეპორტაჟში ვნახეთ, ყველაზე რთული მდგომარეობა არის აჭარის მაღალმთიანეთში, ჩახერგილია გზები უხვი თოვლის გამო. რამდენად მობილიზებული არის შესაბამისი სამსახურები გზის გაწმენდის მიმართულებით? აჭარის მაღალმთიანეთში მართლა ძალიან რთული ვითარებაა. გზების დეპარტამენტის დაქვემდებარებაში არსებულ მაგისტრალებზე 106 კილომეტრამდე მოძრაობა შენარჩუნებულია. იმდენად უხვი ნალექი არის აჭარაში, რომ რამოდენიმე დღის წინ სამაშველო ოპერაციის ჩატარებაც კი მოგვიწია და 30-მდე მოქალაქე გადაყვანილი იქნა უსაფრთხო ადგილას. ასე რომ მომავალ დღეებშიც გაგრძელდება იგივე რეჟიმში წმენდა და მუშაობა მაგისტრალური გზების იმისათვის, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას საშუალება მიეცეს უკვე სოფლები და დაბები გაწმინდონ. იგეგმება თუ არა დამატებითი ძალების მობილიზება აჭარაში? ჩვენი კუთხი დამატებითი ძალები არ გჭირდება, საკმაოდ კარგად ვართ მობილიზებულები, ასე რომ გაუმკლავდებით სტიქიას. ბატონო გიორგი, ასევე რთული ვითარება არის რიკოთის უღელტეხილზე. რა მდგომარეობა არის თქვენი ინფორმაციით ამ წუთისთვის იქ? ჩვენი სპეცტექნიკის ოპერატორების თქმით, ბოლო დაახლოებით 20 წლის განმავლობაში ესეთი უხვი ნალექი რიკოთის უღელტეხილზე არ მოსულა. მიუხედავად ამისა, 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს წმენდა და 1500 ტონა მარილი არის უკვე დაყრილი. ტექნიკა საკმაოდ ყავს, მაგრამ სამწუხაროდ სანამ არ შეჩერდება თოვა, მისამმელიანი ავტოტრანსპორტის მოძრაობა არ დაიშვება. სხვა ავტოტრანსპორტისათვის მოძრაობა დასაშვებია, ოღონს ყველას ვთხოვთ, რომ გამოიჩინონ მაქსიმალური სიფრთხილე. ბატონო გიორგი, რა მდგომარეობაა საქართველოს სხვა სტრატეგიულ საგზაო მონაკვეთებს? ყველაზე დიდი პრობლემა შეგვექმნა ჯვრის უღელტეხილზე, რადგან იქ უხთოლობასთან ერთად არის ზვავსაშიშროება და ასე ძალიან ძლიერი ქარი, რომელიც იწვევს რამოდენიმე მეტრ სიმაღლის ნამქერების წარმოქმნას. ამის გამო წმენდითი სამუშაოები დრო და დრო იჩერდება. მიუხედავად ამისა, ჩვენ მართლა უპრეცედენტო ძალისხმევა გამოვიჩინეთ და მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ოპერატორს, რომელმაც 24 საათიან რეჟიმში რამოდენიმე დღე იმუშავა და გზა ფაქტიურად 80% თოვლის საფარისაგან გაანთავისუფლა. ამ წუთებში მისამმელიანი ავტოტრანსპორტისათვისაც კი დასაშვებია მოძრაობა, პატრული არეგულირებს მათ გადაადგილებას, ჩრდილოეთის მხრიდან სამხრეთით უკვე ყველა მანქანაა გადმოყვანილი, ახლა მიმდინარეობს ეტაპობრივად სამხრეთიდან ჩრდილოეთის მხარეს იმავალი ავტოტრანსპორტის გადაყვანა. ბატონო გიორგი, სინოპტიკოსები 11 დეკემბრამდე საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ყინვის გაძლიერებას პროგნოზირებენ. რამდენად არის მზად თქვენი სამსახური ესეთი უამინდობისთვის და შეაფერხებს თუ არა ამიდის გაუარესება გაწმენდით სამუშაოებს? მე მინდა მოქალაქეებს შევახსენო, რომ ის ტექნიკური საშუალებები, რითაც ჩვენ სარგებლობთ, მაგალითად მარილი დაახლოებით 6-7 გრადუსის ქვემოთ, -7 გრადუსის ქვემოთ აღარ მუშაობს და ამიტომ მაინც სიფრთხილე მართებთ, როდესაც მართავენ ავტოსაშუალებებს. მე ყველას მინდა ვთხოვო, რომ თავი შეიკავონ მგზავრობისაგან, თუ მათი ავტოტრანსპორტი არ არის სათანადოდ გამართული, აღჭურვილი, ან თვითონ აკლიათ გამოცდილება ექსტრემალურ სიტუაციებში მართვის.